ну პირველი ბუნებრივია მთავარი თემა არის ეს მოლაპარაკებები შეგვიძლია ვთქვათ რომ ჩაიშალა მოლაპარაკებები ну ამ ფორმატით ოსტოში ეს ეტაპი დასრულდა ან უფრო ისეთი სიტუაცია რო კი ჩაიშალა უფრო გასაგები და აი იმიტომ რომ ითქვა რომ თითქოს რაღაცა შეიძლება კიდე გაგრძელდეს და ასე შემდეგ ну რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც გაგრძელდეს მაგრამ ეს ეტაპი ჩაშლილი და ვისი ბრალია რომ ჩაიშალა ყველას ხო მაგრამ აი მაინც ვისე ნაწილდება ეს ბასკეტი ეხლა ძალიან რთულია მაგის მასშტაბის განსაზღვრა ვის რამდენი წვლილი აქვს შეტანილი ამ ჩაშლაში ხო რა თქვა აი როგორ მონაწილე თქვენი შტაბეშტილება როგორია ჩემი შტაბეშტილება ესეთია რომ არც ერთ მხარეს თავარ მხარეებს ეხლა გირჩი ხო არისო გადამწყვეტი ამ მოლაპარაკებაში ხო თავარ მხარეებს არ ეტყობოდათ სურვილი რომ მოლაპარაკება უნდათ აი ამ სურვილის არქონის გამო ნიშნულობა არ ექონდა რა თემები იქნებოდა იმიტომ რომ ნებისმიერ თემაზე შენ თუ არ გინდა მოლაპარაკება ხო შეგიძლია რომ შეგიძლია რომ არ მოილაპარაკო ხო მაგრამ მაშინ ამდენი ხანი რას ლაპარაკობდნენ ამდენი თვე ამედის ეს ლაპარაკი დენიელსონი ჩამოვიდა ამებს ათენებდა და ანუ ეს რთული ისტორია ეხლა უბრალოდ ესე მარტივად ვერ მოგო თუ სურვილი არ ქონდა თქვენაზე თეატრო ლაპარაკობდნენ ხო იმიტომ რომ ევროკავშირს ის არ ეწკინენებინ რა ვერ გეტყვით ანუ ყოველ შემთხვევაში ცხადი იყო რომ ეს მდგომარეობა რაშიც ახლა ჩვენ ვართ არავისთვის არ არის სასარგებლო და დენიელსონმაც ასე დაიწყო მთლიანად ეს პროცესი ну мне გითხრა რომ თავარი პრობლემა ჩვენ ეს არის რომ აი ამ მდგომარეობაში მივიყვანეთ საკუთარი თავი და აი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა არის სახელმწიფოებრივი ამოცანა და ფაქტობრივად ჩვენ ერთობლივად ეს ვერ მოახერხეთ რომ გადაგვეწყვეტა ეხა ვისი ბრალია და ვისი რა დოზით ბრალია მე რა ეს ალბათ დროც გვაჩვენებს ნელ-ნელა ეხა მე რომ მაგაზე რაღაცა ჩემი აზრები გითხრა კონკრეტულად ხო მე ხო მონაწილე ვარ ამ პროცესის და რაღაც თვალსაზრისით მიკერძოებულიც. კი ბატონო. მაგრამ რაც უფრო მეტი ამ მონაწილეებიდან რა ყველაზე ობიექტურა მგონია რომ თქვენ ხართ, იმიტომ რომ რაღაც ამ ორ მხარეს თითქოს არ მიეკუთვნებით არც ერთ. ხო, აი მაშინ ნახე ჩვენ ხო ვცადეთ. ამიტომ არის საინტერესო თქვენთან ინტერვიუ, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ორი ძირითადი მხარეა დაპირისპირებული და პარტიები გადანაწილდნენ, ხო, ამ ზოგადად პოლიტიკურ პროცესს თუ ავიღებთ, რაღაც იქეთ-აქეთ. თქვენ თითქოს არჩით მეტნაკლებად, ჩვენ ჩემს დაბეჭდება შეიძლება ვწდები, არ ვიცი. არა, ნამდვილად ესეა, ჩვენ ავირჩიეთ ესეთი პოზიცია, რომ ვიდრე არ გავარკვევთ, ვინ არის ნამდვილად მტყუან მართალი. მანამდე ჩვენ ავირჩიოთ ნეიტრალური პოზიცია. ანუ არც ერთ მხარეს არ მივაკუთოთ საკუთარი თავი. ანუ ფაქტობრივად ეს რას ნიშნავდა? ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ ყველასთან გვინდოდა ლაპარაკი. როცა ოპოზიცია მოარი თქვა ლაპარაკზე, ნუ ერთადერთი ფორმატი დარჩა ის, რომ ყველას მოგველაპარაკა ერთმანეთთან და ამისი მედი გქონდა, ხო? რადგან ესეც ჩაიშალა, ეხლა ფაქტობრივად დარჩა ერთადერთი გზა, რომ ელაპარაკო ხელისუფლებას ამ კრიზისის დაძლევა მას როგორ წარმოუდგენია ფორმატი აღარ აქვს. ამაზე აუცილებლად გადავალთ მანამდე ეს თემა რომ ამოვწუროთ, იმიტომ მართლა საინტერესოა რა მოხდა. მოდი ასე დავსვამ კითხვას. ვინ უფრო მეტი პასუხისგებლობით ეკიდებოდა თქვენი აზრით მოლაპარაკებებს, ოპოზიცია თუ ხელისუფლება? ჩემი აზრით არც ერთი არ ეკიდებოდა პასუხისგებლობით. ანუ კაი, მაშინ აი რაში გამოიხატა ან ერთი მხარის უპასუხისგებლობა, ან მეორეს? მოდი თან დავსხდეთ. კი ბატონო. აი რაში გამოიხატა თქვენი აზრით ეს უპასუხისგებლობა? ერთის და მეორის, აი კონკრეტულად თუ შეგიძლიათ რომ მეთქვა. აი წარმოიდგინე, ჩვენ ხო გქონდა რაღაცაი ჩარჩო, ხო? ვიცოდით დაახლოებით თემატიკა, პრობლემები, რაზეც უნდა გველაპარაკა. იქ იყო რაღაც საკითხები, რომლებიც ახალი საკითხები, რომელიც შარლ მიშელმა შემოიტანა. მაგრამ ძირითადი თემები ჩვენთვის ყველასთვის გასაგები იყო, ხო? და იქ აღმოვაჩინეთ თავიდან, აღმოვაჩინეთ, რომ თითოეული მიმართულებით რაღაც გამოსავალი არის შემოთავაზებული. ისეთი გამოსავალი, რომელიც შეიძლება შენ არ მოგეწონოს, ასეთი, ისეთი, მაგრამ გზა არის მოცემული. და როდესაც აი საწყისის წერტილი ასეთი გაქვს, მე რეიწებ პროცესს და ამ პროცესის განვითარების მიმართულებით ხვდები რა, საით მიდიხარ, ხო? ერთი შეიძლება იყოს, რომ მე და შენ თუ გვინდა მოვილაპარაკოთ და შევთანხმდეთ, ხო? ჩვენ ეს მიზანი თუ გვაქვს. აი ამ საკითხების მოდიფიცირება ვთვლით ისე, რომ საერთო მიზანს მივახციოთ, ხო ასე? მაგრამ ჩვენ თუ არ გვაქვს ამის სურვილი, ხო თვითონ საკითხზე ვიწყებთ ფაქტობრივად აი როგორ თქვა გაჭედვას რა, საკუთარი პრეტენზიების გამოთქმას, თითქმის ულტიმატუმის ფორმით დაყენებას თვითონ საკითხის. და როდესაც ამ ჩვენ ანუ ჩვენ ხო ფაქტობრივად ადამიანური ურთიერთობა ძალიან დიდი ხანია არ გვაქვს რა. წარმოიდგინე, შედან ჩვენი უცხოელი
მეგობრები, იმასთან ვერ ვუზრდელობთ, რა, ანუ ვერ ვბედავთ, რომ ისე ცუდად მოვიქცეთ, როგორც მათ გარეშე მოვიქცეოდით, ხო? Да იქ რაღაცნაირი ესეთი გამართული არა როგორც ვთქვი ერთად არ დასვა ხო მომავალში სხვადასხვა დღეს სხვადასხვა ფორმატები იყო და იმ ერთ დღეს ბოლო დღეს სხვა ფორმატი იყო ანუ ცალცალკე ერთად ის ხედი თუ სხვადასხვა ოთახში როგორც ვთქვი არა აი სხვადასხვა დღეს სხვადასხვა მაგას ნუაურებთ რომ არ დავაბნიოთ რა აი ბოლო დღეს ვამბობ როგორც ბოლო დღეს ერთად ვიყავით და ცალცალკე დავდიოდით ელჩებთან შეხვედრას. აა, ანუ ერთად მოლაპარაკებაზე მაინც არიჯექით, ხო? ანუ ერთ ოთახში, ერთ ოთახებში, უბრალოდ რაღაც სივრცეში ვიყავით, მქონდა ურთიერთობის შესაძლებლობა არა ფორმალურის და აა, მაგრამ მოლაპარაკების დროს ცალცალკე ადიოდით. ცალცალკე ადიოდით ელჩის კაბინეტში. ანუ ოპოზიცია ერთად ადიოდით თუ სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები? სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები ხელისუფლება ცალკე, ანუ მოკლედ ეს ყველა დღე ერთად მაგიდაზე ყველა მომლაპარაკებელი და მთელი ოპოზიცია ხელისუფლება არ დაამსხვრა. კი, როგორ არა, წინა დღეს ასე ვიდი. წინა დღეს იყო. წინა დღეს ასე ვიდი. ბოლო დღეს ასე. იმის წინა დღეს მხოლოდ ოპოზიცია ვიყავით. ანუ სხვადასხვა დღეს სხვადასხვანაირი შემადგენლობით ვიყავით ამ შეხვედრებს. ხო და ანუ მე მინდა რომ აზრი გავაგრძელო, არ შენ იმას რომ ვუპასუხო შინაარსობრივად, ხო? ანუ წარმოიდგინე რომ ეს პუნქტები იმისთვის არის, რომ ჩვენ გქონდეს მასალა, სასაუბროთ, რომ ჩვენი პრობლემების მოგვარების გზები ვიპოვოთ, ხო? და თუ ჩვენ ამაზე არ ვლაპარაკობთ, უკვეს ყველანაირად ვცდილობთ, რომ მხოლოდ ჩვენი პოზიცია წარმოვადგინოთ, ისე რომ არ შევიდეთ ჩვენი ასე თქვა პარტნიორის თუ მოლაპარაკების მეორე მხარის მდგომარეობაში. არ გავითვალისწინოთ მისი პოზიცია. აი ასე ვაწარმოოთ მოლაპარაკება. შენ ხო ხვდები რომ არც ერთი მხარიდან არ ჩანს ამ შემთხვევაში სურვილი რომ მოლაპარაკება შედგეს. ანუ მე როდესაც ამას გულისხმობ, მე ჩემს სუბიექტურ აღქმას გიზიარებ ამ მოლაპარაკების დროს. აი მე რო გადაითარგმნა ვერ გაიგო რა. ანუ მე არ მესმის რომ ჩვენ თუ მოსალაპარაკებლად შევიკრიბეთ, ასე რატო ვიქცევით? და ერთადერთი ახსნა ამას მე მოვუძებნე ის რომ მე ვარ გამოუცდელი პოლიტიკოსი. აი პატიოსანი ხალხი, ელჩები ჩვენი, ეს მაღალი თანამდებობის პირის წარმომადგენელი კაცი, რომელიც რაღაცა გაღარდებით მოძრაობდა, ფიქრობ რომ ამ კაცმა იცის. ანუ ამათმა იციან და რაღაცას რაღაც მომენტში გვეტყვიან ისე, რომ ჩვენც მივხვდებით. რა ვიგებთ რომ აი ასე ყოფილა ამბავ. და თუმცა ასე არ აღმოჩნდა. ხო და ანუ ეს პროცესი რო ესეთი უცნაური ფორმებით ჩათვის, ანუ სხვადასხვა დღეს, სხვადასხვა შემადგენლობით, ხან ერთად, ხან ცალ-ცალკე აა ისე თქვა აზრების გამოთქმას. შენი დამთავრდა არაფრით. ან დამთავრდა იმით რომ ხო აი ამის გარკვევა მინდა რატო დამთავრდა? აი მოდი მაშინ სხვა აი ამ პროცესის აი ხა წარმოგადგენინე. ხო კი კი არა გასაგებია. აი ამ პროცესის შედეგად ხო სხვა მოლოდინი არც უნდა გქონდეს. ანუ ხო მაგრამ ხო ასეც უნდა დამთავრებულიყო. აი ხა დენიელსო როგორც ჩანს გამოცდილია მოლაპარაკებებში, ამიტომ სხვა სხვა ფორმატებს სინჯავდა, ხო როგორც ვიყვი. კომპლექტის ხარები ერთად დასხა, ცალცალკე ელაპარაკო, იმიტომ რომ ერთად შეიძლება სხვანაირად მოიქცნენ, ცალცალკე სხვანაირად მოიქცნენ, ასე შემდეგ ყველაფერი სინჯა და ყველანაირი ფორმა და არაფრიდან არაფერი არ გამოვიდა. სავარაუდო.